საქართველოს ნაკრებმა ჯერ რაგბში ევროპის ჩემპიონატი მოიგო და ამ ტიტულს ზედიზედ მე-7 მთლიანობაში კი მე-16 დაეუფლა. ფინალში, რომელიც საფრანგეთის დედაქალაქ პარიზში, სტად ჟამბუინზე გაიმართა, მისი მეტოქე პორტუგალიის ნაკრები იყო. შეხვედრაში ანგარიში საქართველოს ნაკრებმა ლუკა მატკავას მიერ შესრულებული საჯარიმო დარტყმით გახსნა და მეტოქესთან უპირატესობა მალევე კიდევ უფრო განიმტკიცა. საბოლოოდ პირველი ტაიმი ანგარიში 12-3 დასრულდა, მეორე ტაიმი საქართველოს ნაკრებმა კიდევ უფრო მეტად აქტიურად შეასრულა, რის შედეგადაც თავიდანვე დიდი უპირატესობა მოიპოვა და ტაიმის ანგარიშად 24-7 დაფიქსირდა. მატჩის საბოლოო ანგარიშად კი შესაბამისად იცით ალბათ უმეტესობამ, რომ 36-10 გავიმარჯვეთ. ამ შეხვედრაში საქართველოს ნაკრებმა 4 ლელო დადო, საიდანაც 2 აგაკი ტაბუთაძის, თითო თითო კი ვანო კარკაძისა და მიხელ ალანიას ანგარიშზეა. გარდა ამისა, ლუკა მატკავამ 4 ჯარემისა და 1 გარდასახვის შედეგიანად შესრულება შედგო. კიდევ ერთი ზუსტი გარდასახვა თედო აბჟანაძის ანგარიშზეა. მინდა მორაგბეებს მიულოცო ეს წარმატება. სამშობლო საქართველოსაც უკვე მერამდენედ უძღვებიან ბევრი ჩვენთაგანისთვის ან უკვე ევროპაში წარმატებები მათ მთელ გუნდს რაგბის კავშირში და იმედია ეხლა ჩვენი ფეხბურთელებს გაგვეხარებენ ქუჩაბაც დინამო არენაზე ლუქსემბურგთან გამარჯვებით, რომ ერთი ნაბიჯით წინ წავიდეთ ყოველთა ქართველთა საოცნებო ევროპის ჩემპიონატისკენ ფეხბურთში. შეგახსენებთ, რომ მატჩი ქუჩაბაც 21 საათზე თბილისში დინამო არენაზე გაიმართება. მართალია, საქართველოს ლუქსემბურგის ეროვნული ნაკრებების შეხვედრის ყველა ბილეთი TicketGIS ვებგვერდზე განთავსებიდან მალევე ამოიყიდა, თუმცა გულშემატკივრებს, რომელთაც დასასწრები ბილეთი არ შეხვდათ, თამაშის ყურება სპეციალურად მოწყობილ დიდ ეკრანზე შეეძლებათ. თბილისის მერიის და საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ორგანიზებით 21 მარტს პირველი რესპუბლიკის მოედანზე დიდი ეკრანი, საბავშვო სივრცეები და ასევე კვების ობიექტებიც მოეწყობა. ამასობაში UFC-ის ჩემპიონი ილია თოფურიაც ჩამოვიდა საქართველოში, თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. გუშინ არაჩვეულებრივი დახვედრა მოუწყვეს მას, საღამოს საათებში დაეშვა მისი ბორტი. აეროპორტში უამრავი გულშემატკივარი ირეოდა, ნათესავები, ოჯახის წევრები, მეგობრები, რაც თავარია ბაბუცი ქვე იყო. 21 მარტს თბილისში საქართველოს ლუქსემბურგის მატჩს ილია დაესწრება და ილია თოფურიამ მატჩის დაწყებამდე დიდი ალბათობით შესაძლოა ჩემპიონის კამარიც წარადგინოს და დარწმუნებული ვარ, ის გამორჩეული მეკვლე იქნება ჩვენი ნაკრებისთვის და სულიად საქართველოსთვის.